პრეზიდენტს ამ გადაწყვეტილებას, ფოთის ბიუროს ამ გადაწყვეტილებაზე უარესობასა და შემდეგ 15 მარტს პრეზიდენტს ექნება თავისი სურვილი, რომ პარლამენტი წინაშე წარდგეს. Ორესალავის ფეროლში მინდა მოგახსენო ბიუროს გადაწყვეტილების შესახებ. Ბიუროზე იყო ერთადერთი საკითხი დასკვნები პრეზიდენტის ხვალინდელი მოხსენება პარლამენტში. Ამ საკითხს დაეთმო 2 საათი თითქმის მრჩეულობის იყო პოზიციების დააფიქსირეს პოზიციები პოლიტიკურმა პარტიებმა, პარტიის წარმომადგენლებმა. Mai mi-a dat gitva de tia, nu? Prezidentul, două premiuri, ძალიან ძვირად გააკეთა, ინვესტიციო ქვეყანაში შემცირებული იყო პოლარიზაცია და ის ტემპერატურა, რომელიც ქვეყანაში იყო აწეული, არასრულიყო უფრო საუბრის და დისკუსიის რეჟიმში. Მაგრამ ერთი საკითხი, ის რაც კონსტიტუციური უფლებაა პრეზიდენტის, რომ ის ყოველწლიურად წარსდგეს პარლამენტის წინაშე. Da, da, acestuși mohsenu. Ეს იწვევს 2 საათიან და გაუგებარ დისკუსიას. Mă სიმართლებით ვთქვათ, ეს გამოვიტანე საერთოდ ასო შეიძლებოდა ამას მოპოვოდა ამდენი დაპირისპირება ეკონომიკაში. Ერთი პარტიის წარმომადგენლებს შორის. Ერთი დავასრულებს შეიძლება. Ar ce ახება 5 მარტს პრეზიდენტის გამოსვლას ამ თარიღს და 15 მარტს დაკანსელება თუ არა. Amaze, prezidentul a mai avut o consultație de la Amishende, cu Gasene, cu Gasene, cu Gasene, cu Gasene, იყო თუ არა ეს კონსულტაცია პრეზიდენტის მიერ განცხადების გავრცელებამდე, რომ თქვა პრეზიდენტს უნდა 5 მარტს მოსულიყო პარლამენტში. Ეს არის პრეზიდენტის კონსტიტუციური უფლება, რომ პრეზიდენტი თავისი მოხსენების აღწერის პარლამენტში. Ეს არის წმინდა ტექნიკური საკითხი, რომ პრეზიდენტი წერია რეგლამენტში, რომ საგალობზაფხულო სესიის სტომაზე, როგორც წესი, და თარიღს იჩევს პრეზიდენტი. Ეს არის წმინდა ტექნიკური საკითხი, რომის ხუთში იქნება ეს თუ ვაჟი ამას ფიქრობს პრეზიდენტი. Პრეზიდენტი როგორც წოდება, კონსტიტუციაში ჩვენ ამას არ გვონება, როგორც წესი, საგაზაფხულო სესიის პირველ რეგიონებით კონსტიტუციაში წერია. Მაგრამ მე თავის მანდიდან დავიწყე პირველ სტომას, პრეზიდენტი თარიღი ახლა მე არ ვიცი რეგიონებით, პირველ სტომას საგაზაფხულოს პრეზიდენტი წარადგენს თავის ანგარიშს. Ქვია, მაგრამ შეიძლება სხვა რაღაცა. Ტრადიცია არსებობს, როდესაც პარლამენტის ხელმძღვანელობასა და პრეზიდენტის ადმინისტრაციას შორის თანხდება ეს თარიღი. Მე გეკითხებით, იყო თუ არა წინასწარი კონსულტაცია ხელმძღვანელობას შორის? Რა თქმა უნდა, იყო. Მე ვარ გეტყვით, რომ პრეზიდენტი ისჯება. Მე უბრალოდ ეკრანებში ვარ, როდესაც პრეზიდენტს სიტყვა საწმენდა, ეს არავინ არ იცის რა უნდა თქვას და რა მოხსენება უნდა დააკეთოს. Ამაზე იყო 2 საათიანი მსჯელობა, რა სიტყვის პრეზიდენტი როგორ გააკეთებს, რა უნდა თქვას და მართლა გაკვირვებული ვარ, რომ რატო შეიძლებოდა ეს გამოიწვია. იქნება რა პრეზიდენტს საწმენდა, რა უნდა თქვას თავის მოხსენებაში, ეს ის მარტო პრეზიდენტი. Ეს არის პრეზიდენტის გადასაწყვეტი. Რაც შეეხება თარიღს, განიმარტოთ, რომ ახლა საგაზაფხულო სესიაზე შეუძლია პირველი მოწვევაზე გამოვიდეს, თარიღის შეთანხმება არის ტექნიკური საკითხი. Ამას ირჩევს პრეზიდენტი.